ოთო, შენ ხო მესი გეზიზღება? გოუთია მესი, მაგრამ ნუ დიდად არ მიყვარს. ხო და ეხლა გავურკვევთ როგორ იცნობ მესის. წამზომი ჩაირთო, რა ასაკში შეწყვიტა მესიმ სიმაღლეში ზრდა? 13. 14. რა ნომრით დაიწყო თამაში ბარსელონაში? 30. სწორია, რამდენი ოქროს ბურთი აქვს მესის? 8. სწორია, რომელია ერთადერთი ფეხბურთელი, ვინც მესის გატანილი გოლების რაოდენობას უსწრებს? რონალდო. სწორია, რამდენი ფინალი აქვს წაგებული? 2. 7. რა ქვია მესის უფროს შვილს? მატეო. ტიაგო. ტიაგო. ვინ იყო მესის პირველი მწვრთნელი ბარსელონაში? რაიკარდი. სწორია, რამდენი გოლი აქვს გატანილი მსოფლიო ჩემპიონატზე? 13. სწორია, ვისი ასისტით გაიტანა პირველი გოლი ბარსელონას მაისურით? რონალდინიო. სწორია, რა არის მესის სრული სახელი? ლეონელ андрეს მესი. სწორია. ეგა 35 წამში შვიდ შეკითხვას უპასუხე სწორად. საკმაოდ კარგად იცნობ. ნუ, მაგრამ უფრო კარგად უნდა ვიცნობდე, როცა მესიზე არის საუბარი. თუ ამ კითხვაზე პასუხი იცოდი და ზოგადად სპორტში კარგად ერკვევი, მაშინ შეგიძლია ძალიან მაგარი პრიზები მოიგო. როგორიცაა iPhone 17 Pro Max-ი, Apple Watch-ი, PlayStation 5, ფულადი ვაუჩერები და კიდევ უამრავი სხვა. ამისათვის უნდა ითამაშო აჭარა ბეთ არენას ქვიზების ლიგა. ყოველდღიურად უნდა უპასუხო კითხვებს სწორად და სწრაფად და მოხვდე ლიდერბორდში საპრიზო ადგილზე. მოკლედ ითამაშეთ აჭარა ბეთ არენას ქვიზების ლიგა. წარმატებები!